აი, ბაგაბაგების გაერთიანების 37-ე ბახში სასწავლო საღმძრდელო პროცესი 24 ივნისს სრულდება. თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობის ინიციატივით ქუთაისში ივლისის თვეში ორი ბაღი იმორიგებს. მე-16 და 25 ფილიალებში სასწავლო პროცესი 29 ივლისამდე გასტანს. მორიგებაღები მხოლოდ იმ ბაღების აღსაზრდელები დაკომპლექტება, რომლებიც გაერთიანების შემადგენლობაში შედიან. აი, ქალაქუთაისის ბაგაბაღების გაერთიანების 37-ე ფილიალში სასწავლო საღმძრო პროცესი სრულდება 24 ივნისს, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით და გადაწყვეტილებით ფუნქციონირებას განაგრძობს საზაფხულო ჯგუფები გაერთიანების მე-16 და 25 ფილიალში. 27 ივნისიდან 29 ივლისის ჩათვლით. ეს არის მე-16 ფილიალი ევდოშვილის 83 ნომერში და 25 ფილიალი ხორავას 8 ნომერში.